ვფიქრო ჩვენ მაინც ტრადიციების ქვეყანა ვართ, არა მარტო იმით, რომ ტრადიციებით ცხოვრობთ, არამედ ტრადიციებსაც უფრო მეტ პატის ცემთ, ვიდრე ეს იმსახურებს, იგი იმსახურებს. აი, ცოტას გადაუხვევ, თუ ქართულ რეკლამას დააკვირდებით, ყველგან უფრო ხშირად ნახავთ ძველი, რომ არის კარგი. ძველი, რა ვიცი, ბორჯომი დაბრუნდა, ძველი ყავის გემო და ძველი ვაკე როგორ შეიძლება საერთოდ ახალი უბანი, ну, კარგი. ანუ საერთოდ დროის მიმართ არსებობს სამი დამოკიდებულება. წარსულზე ორიენტირებული, აწყოზე და მომავალზე. ჩვენ ვართ ძირითადად წარსულზე და ასე ვთქვათ, ეს ის კი არ არის თითოეულის რაღაცნაირად მიღწეული აზრი, რომ ეს ასეა. რაღაც აქსიომათ არის, რომ ძველი ჯობია ახალს.